ჭიანჭველები ერთმანეთს შხობობენ. ნუ ჩვენ ისქენი რო ისე იჩხობონ. და ერთმანეთისგან გარბიან. ერთმა ტრაკზე ფეხზე კი კვაფრინდო. კაი, კიდე დაიჭირა ქვევით იმდენი. ამას მიხედე. ჩვენი მოგებულია შავი. შავმა მოიგო. შავმა მოიგო. დავახოთ ხალით. დაიჭირე ოღონდ. დაიჭირე არ გაუშვარს. არ გამოიქს. ბუზუზუ სადა ხარ? აჩვენე პროსტა როგორია. ეხა ეს ახლოსია. თუ რა ისე კინტოლივით ბუნებენ. ბატონმა ნიკომ იპოვა პუცკუნტელა ჭიანჭველა. პუცკუნტელა არა. ნორმი. მოდი. სად არის ნოპარი? ზოგჯერ ეს თათებს სახეზე იქნავს, ანუ იბანს სახეს. აგი ნაბეღლა ისა. რა არის? ხო, ნაბეღლავი ხო? ჩხუბობენ, გადავხე. ჩხუბობენ. ოპა! შავს მიაქვს. ბიჭო. შავმა იყონა ხა. შავი იგებს რა. პირველმა შავა მოიგო, მეორეშიც შავმა, მესამეშიც შავმა. ეხა მეოთხე რაუნდი. იო, აი ჭიანჭველები. დაიჭირე ესენი, ეს დაიჭირე, ეს არ დაიჭირე, არ გაუშვა. ეს არის ყველაზე ძლიერი გულიათი. შავი ყველაზე. ეს არის მართალი გულიათი. ავიგე დავინახე დიდი და დიოდა. აი ყოლა ხედავ? კი. მეც ვხედავ. აე, საით, მოდაბანდი ვარ. დაიჭირე ზურგზე და არასად არ წავა. აქ არის სადღაც? ხო, უკვე გავიდა. ბუყურეთ მაგ პრინცესას. პრინცი? არა, პრინცია. პრინცი სადა? პრინცო. სად არის? ნაბუზვარმა კი მაღამ მიკბინა. ნიკო სიტყვები ვიდეოს ვიღებ. უკბინა, დაიწყო. შეხეჩხუბობენ გამწარებულები. ბიჭო, აქ იმე ჭიანჭველებს აჩხუბებ. ხო. არა, კაცო, მაგრა ჩხუბობენ თანაც. ხო. არ მინდა მადლა.